გამარჯობა საქართველო. გიზა უჭარმელი ამერიკიდან. შაბათი დღე და დღეს გავაკეთე გამონაკლისი. ცოტათი უფრო ნაკლებს მუშაობ დღევანდელ შაბათს და გადავწყვიტე ჩიკაგოს მიმდებარე რაიონში გავემგზავრო, სადაც იმართება ქართველების შეხვედრა. ერთი ძალიან კეთილშობილი და ძალიან დიდი ერის მოსიყვარულე ქალბატონი მაკა კარტჰაიზერ კვერენჩხელაძე აწყობს ამ პარტის ყოველწლიურად, უკვე ტრადიციად იქცა. მაკა პატიჟებს ჩრდილოეთ ამერიკაში და ჩიკაგოს სიახლოში მყოფ ქართველობას. Ну, чем-тусяц ცოტა შორია, მაგრამ მე მაკას უკვე დიდი ხანია ვიცნობ და გადავწყვიტე წავიდე. რას არ გააკეთებს ადამიანი იმისათვის, რომ ქართველები შეხვდეს უცხო მიწაზე. და დღეს მეც გავემგზავრები. ეხლა ტიპიურ შუა ამერიკის პეიზაჟს დაგანახებთ. ძალიან დამახასიათებელი არის ეს პეიზაჟი ამერიკის შუა ნაწილისთვის. აი ესეთი ფერმები, ესეთი სილოები, ესეთი farmhouse, როგორც იტყვიან, ხედავთ? და აქვე ცხოვრობს ადამიანი და აქვე აწარმოებს თავის პროდუქციას. აი რასაც თქვენ წინ ხედავთ, აი ეს არის ძალიან ტიპიური დამახასიათებელი პეიზაჟი უისკონსინისათვის და ილინოისის შტატისათვის. ცხოვრობენ ამერიკელი ფერმერები. გარშემო ყანები და მთელი მეურნეობა აწყობილი ფერმერის სახლის გარშემო. ესეთი მოვლილია ამერიკული ყანები. ეხლა მართალი გითხრათ, არ ვიცი ეს არის გენეტიკურად მანიპულირებული სიმინდი თუ ორგანული სიმინდი, მაგრამ ფაქტია, რომ ბევრია. ეს კი უკვე ნამდვილად ილინოისის შტატია. იგივე სიმინდები, უბრალოდ სხვა შტატი. მე სპეციალურად ავირჩი ესეთი შიდა გზები, იმიტომ რომ ხანდახან როდესაც ფრიუეი ავტობანით მოძრაობისას ძალიან მოსაწყენია ყველაფერი და ესე უბრალოდ ციცოცხლეს ხედავ ადამიანი. ხედავ როგორ ცხოვრობს რიგითი ამერიკელი ფერმერი და ბევრად უფრო საინტერესოა ეს მოძრაობა. სულ რაღაც 20 წუთი დამჭა. ამერიკული ბენზოგასამართავი სადგურია. ესეთი საინტერესო მანქანები დადიან გარშემო. როგორც წესი ეს ბაიკერები იაკებია და ბაიკერებით ასხავენ ბენზინს. აი Harley Davidson საკმაოდ ცნობილი ბრენდი, რაც შეიძლება მაგრამ რამოდენიმე ადამიანი ერთად შეიკრიბა და საკმაოდ სასიამოვნოა. ძალიან ფავორიტი არის. ამეთანი ხმაურიანი ბაიკერები აღმოჩნდნენ. ნუ აი ესეთია ჩოლებრივი ბენზო გასამართავი სადგური ილინოისის შტატის ერთ-ერთ პატარა ქალაქში. შაბათია. ხალხი, ადამიანები საკმაოდ რილექსში არიან. დანიშნულების ქალაქი ეს უკვე. როგორც ხედავთ, უფრო კოხტა, საკმაოდ მოვლილი ქალაქია. იგივე სტრუქტურა, პატარა გამოკვეთილი ქალაქის ცენტრი, ეკლესიები და ასე შემდეგ, ბენზოგასამართავი სადგური და სხვა და შორის ერთ
არ ვიცი კანონზომიერებაა თუ რაღაც დამთხოვა, მაგრამ ამერიკაში ბენზოს გასამართი სადგურები და მოტელები ხშირად ინდოელების ხელშია. რატომღაც აი ეს დაკვირვება რამოდენიმე წლის განმავლობაში ვაკვირდები ამას და ძალიან ხშირად, აი ძალიან ესეთი გავრცელებული ფენომენია, რომ აი ჩინელები თუ რესტორნებს ფლობენ, ინდოელები როგორც წესი მოტელებს და ბენზო გასამართავ სადგურებს ფლობენ. აი ესეთ ლამაზი მდინარე ხედავთ და როგორც ხედავთ აქ უკვე საკმაოდ ესეთი ლამაზი დასახლება. სულ ახლოს ვარ დანიშნულების ადგილიდან. აი აქაც ხედავთ თითქოს არაფრიდან, აი ესე მიდის ესეთი ჩვეულებრივი გზა და ულამაზესი სამეზობლოები არის მერე აი მარჯვნივ და მარცხნივ. აი ხედავთ რანერი სახლებია წამოჭიმული. როგორც წესი ილინოისი ითვლება საკმაოდ ძლიერ შტატად. ბევრი წარმოებაც არის ილინოისში. როგორც წესი ამერიკაში ჩრდილოეთის შტატები უფრო ძლიერი შტატები არიან, თუ ახლა სამხრეთის შტატებს შევადარებ. აი შემოვედით ჩვენს დანიშნულების სამეზობლოში. აი ესეთი სილამაზია. აი სპეციალური ტრაფარეტი, ანუ ესე იგი მონუმენტივით და აი ესეთი ულამაზესი სამეზობლო იშლება ჩვენს თვალწინ, აი ესეთი ულამაზესი სახლებით. აი ესეთი ლამაზი სახლი აქვს მაკას და ესეთი ლამაზი გარემოცვა. გამარჯობა, დღეს ჩემთან იკრიბებით და ვაიმე რა ბედნიერი ვარ. რამდენი ქართველი ძალიან ბევრი მოვლენ ჯერ როგორც ვიცი ჩვენი ამერიკელი მეგობრები, ქართველი მეგობრები. მე უბრალოდ ზაფხულის ფართის ვაკეთებ ყოველ. ზაფხულის ფართის ტრადიციაა, ხო? ტრადიცია, რა ვიცი, ერთი მესამე არის მე მგონი, ხო, თუ არ ვცდები. თუ მეტი აღარ ვიცი რა რაღაცებს ვცდილობ, ბევრჯერ აღარ გავაკეთე, მაგრამ არა, ატი თვითონ ეს third annual Kartheiser's party. ხო, და რა ვიცი. მაგრამ დეიტელი ამერიკაში ხარ უკვე. ჰა, მაგ წლების დათვლა აღარ ვიცი. Ну, 99-დან წამოვედი, მაშინ წინ და უკან დავდიოდი რამდენჯერმე. და 2004-ში შვილებით წამოვედი, ჩემი სამი შვილი. ეს იცი რა, რაღაცა უფრო ძიება იყო დასაწყისში. ჯერ რაღაც სხვა მიზეზი იყო, ტურისტული ვი ჩემ ძმასთან. მე მივდიოდი, მოვდიოდი, სუ გავრბოდი და გამორბოდი. ეხლა თუ მიდიხარ და მიდიხარ. ეხლა მე ვერ ვიცი. ძიება არასდროს არ მფარდება. შენი წიგნი როდის გამოდის ცოტა ერთი წიგნის შესახებ? ჩემი წიგნი ძალიან მალე ხო? გითხარი შენი წიგნის შესახებ? ჩემი წიგნი მალე იქნება. ნუ ახლა ეს ინგლისურად გამოდის, ჩემი ესე იგი აი ეს რომ დავიწყე 2011-ში ინგლისურად. იმის შემდეგ სამი წიგნი გამოიცი ქართულად და ასე ვთქვა, ეს დაწყებული აი ახლა ბილიკები, ხო? ბილიკები, ლექსების კრებული სული სივრცეში, ლეპტოპია და ანუ ეს ჩემი მოგონილი. მე შენი ყველა წიგნი აქვს. გიზო ჩემი უერთგულესი ადამიანია, იმიტომ რომ აი ეს პირველადაც ესე აბსოლუტურად უცხოთი და შენ ემიგრანტების ძალიან დიდი თანამდგომი ხარ და ზოგადად საქართველოს თანამდგომი და ძალიან კარგი იდეები გაქვს და მართლა მივესალმები შენს იდეებს, მივესალმები შენს ერთგულებას ხალხისადმი, ქვეყნისადმი, ზოგადად ადამიანური და სამყაროსადმი რა, ადამიანური თვისებებისადმი და რა ვიცი, მე ვისურვებდი რომ ბევრი ადამიანი იყოს აი ესეთი კეთილი სურვილებით სავსე, უნდოდეთ რომ რაღაცა სამყარო გაელამაზებინოთ და სიკეთე ქონოდეთ, მუდამ გასცენ სიკეთე და როგორც შენ ალამაზებებ ამ სამყაროს ქართველებით. აი ხა შორეული ილინოისის შტატში, ხო? იქით აგის შენ დავიაროთ მეგობრები შენ წიგნს რა ერქმევა? ინგლისურ წიგნს. Soul divided. Soul divided. და სულ რაღაც რამოდენიმე დღეში გამოდის, ხო? აი უკვე cover page-ი გვაქვს რა ახლა მე. ძალიან მიხარია. ჰაიზე. This is also our American friends. Selim.
very nice to very see them. Nice she's to also, meet you, everybody. And who is this? This is Olivia, right? Olivia, right? Olivia. Cute. Come on. Go, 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 მეგობარია ამერიკაში, ხო? ჩვენ შევხვდით ალბათ 10-15 წლის წინ, ხო? მე ვარ 2003 წლიდან, ასე რომ 2003 წლიდან. და ჩვენ არ გვინახი ერთმანეთი 10 წელი. კი. მე წარმოიდგინეთ 10 წელი არ გვინახე და შევხვდით მაკასთან პარტიზე. არც ჩვენ გყავდა ჯოშვილი და არც მე. და არც მარიკას ყავდა ჯოშვილი და ყველა დაუჭვილშვილდი, ხო? მაგარი. ქართულად ბავშვები ლაპარაკობენ? ესმით, მაგრამ ლაპარაკი ჯერჯერობით რა არის. სიტყვები რაღაცები? კი, კი, кайხა. ჩანეთზე. ჰა? ჯამანერიზე. ხალი გვექნება დღეს. ხალი არ გვექნება? ქართული ხალი ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ იმდენ დროს და იმდენ შრომას მოითხოვს, რომ ისე ძალიან ცოტა მაგ დეგუსტაციისთვის. ძალიან ცოტა მაგ დეგუსტაციისთვის თუ გნებავთ. Браво. Хали, хали. Ис, хали, ис, ис, ис. Мори, машин меткнуть. Сосо, могуйყევი ცოტა თქვენ შესახებ. Როდის ჩამოხვედი, რა წლის 10 სექტემბერს ჩამოვედი, თვარცდები. ზუსტად თარიღიც გახსოვს კარგად. ხო, დაახლოებით სექტემბრის 10 რიცხვი იყო, მე მგონი თვარცდე. მოკლედ ჩამოვედი და იმის მერე ცხოვრობ ჩიკაგოს ერთ-ერთ გარეუბანში. და როგორ მიიღეს გადაწყვეტილება, ჩამოსვლის გადაწყვეტილება, სპონტანური იყო თუ გეგმავდი ამ ყველაფერს და თუ ყველას თავისი გზა აქვს, ხო, იცით ხო, იცით. იმიტომ რომ თელ ჩემი ოჯახი აქ იყო, უკვე მე გულისხმობ დედა ჩემი და მე და мама ჩამოვედით ერთად. ჩემი დები უკვე აქ იყვნენ და მაგ მასე მოვხდი აქ. მაგის მერე ნელ-ნელა სხვა წავიდე. ეხო უკვე როგორც წარმოვიდგენია, ჩემი თავი საქართველოში. აკოდი. ბავშვები ქართულად ლაპარაკობენ? კი, ცოტათი ლაპარაკობენ. ძირითადად ინგლისურად, მაგრამ ცდილობთ რომ ქართულად ელაპარაკოთ. ერთხელ მეც იგივე ისა მაქვს პრობლემა, ძალიან ძნელია, მაგრამ ყველანაირად ცდილობთ. აი, ამ გადმოსახედიდან ახლა 15 წელია უკვე აქ ხარ, ხო? როგორ ფიქრობ, ეს სტორი ნაბიჯი იყო? გამართლა, იმიტომ რომ ეს ქვეყანა არის ძალიან დაალაგებული ქვეყანა. მე უყურებ არ მარტო ხალხის დამოკიდებულებას ერთმანეთის მიმართ, არამედ საერთო წესრიგს. აა, კარგი ჩვილია. და თუ არ იქცევი ის შესაბამისად, შესაბამისად დაიშევი. დისციპლინა მუშაობს. მუშაობს, რა თქმა უნდა. აი საყვარელი ბავშვები. ჩემი შვილები. დიდი ბიჭი გაგიზარდოს. და სოსოს მეუღლე და სოსოს უფროსი ხალიშვილი. ხალიშვილი საქართველოს დაბადებული. ბიჭები უკვე აქ. და რა საქმიანობ, ესეც გითხარი სოსო? მე საქმიანობ, ესე იგი დღესდღეობით საქმიანობ იმას, რომ მუშაობ ფილმების გადაღებაზე, ანუ უშუალოდ ერთ-ერთი დეპარტამენტი არის locations department და I'm locations department sure. საქართველოს ფილმის როდის გადაიდა? საქართველოს ფილმის გადაღება მე უშუალოდ არ ვიცი, მე შემეხება თუ არა, მაგრამ ეხახანს გავიცანე ადამიანი, რომელიც აგვისტოს 5 დღე რო არის ფილმი გადაღებული, მან იყო second AD, ანუ დირექტორის მოადგილე მე. ძალიან კმაყოფილია საქართველოს და მოსწონს და კიდე აპირებს დაბრუნებას და კითხულობს სადვიშოვო ახალი, პროფესორი სადვიშოვო ნამდვილი ფანჩკარას ამერიკაში მეუთხარი. აქ პრობლემას მოუგვარებს ჩვენ ფრანკის ფანჩკარის პრობლემას, არ არის პრობლემა. ადვილი საჩვენებელია. ნამდვილი ფანჩკარა. ნამდვილი ფანჩკარა. ნუ საქართველოდან უნდა ჩამოიტანო, ახლა ნიუ-იორკში ვერ იყიდი ნამდვილი ფანჩკარა. ეგენი მე მგონი ის არის. ალბები, ხო? კი, ყველა ალბი. აქ რაც იყიდება, ალბია. და უშუალოდ შენს მიერ გადაღებულ ფილმს არ შენს მონაწილეობით როდის იქნება? არის პერსპექტივაში? არის, ყველაფერი არის პერსპექტივაში. ამერიკაში ყველაფერი შესაძლებელია, ხო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც მოხდები ამ სფეროში,
ძალიან ადვილია ერთი დეპარტამენტიდან მეორეში გადასვლა. ძალიან ადვილია. თავარია ვისიცნო. ჯერჯერობით ყველა კმაყოფილია ჩემთან. გაიხარე, გაიხარე. მადლობა. დეფი. გამარჯობათ. აბ შორიდან. გასიამოვნო. თქვენ რამდენი წელია უკვე? მე? აქ. აკაზაბადებულა, თუ რა გავიზარდე. მე გიზა მამა. 13, ხო? თქვენ? გამარჯობთ, მე გიზა ვარ. გასიამოვნო, მე ნინო. გასიამოვნო. 13, 17. 14. 14 არის? მე 12. 12. როგორ გარბის მე აქ წლები ხო? ძალიან. გაიხედა უკვე ათმა წელმა გაიფრინა. მართლაც გარბის. ე. აგერი. ბოლოს როდის იყავით საქართველოში? ერთი თვის წინ. ერთ მეც სამი თვის წინ ჩამოვედი. მე ძალიან ხშირად დავდივარ. მე არ შემიძლია რომ არ ვიარა. მე ციკლით იყო წასული და რო ჩამოვიდა ყოველდღე მეკითხებოდა. რო წავიდე იქა კომპიუტერზე ვიმუშაო რაღაცები. აბოდები იქ მინდა წავიდე საცხოვრებლად. ის სწორად მიდის. აქ არის რობოტებია, რობოტები არიან სულ. სხვაშორის ერთი ლექსი დავწერე და მან დაბეშთა მაკამ და იქ ზუსტად ეგ მიწერია, ნუ. გახსოვთ ეს ლექსი ზეპირად რომ ჩავიწერო. აა ზეპირად ამახსოვს. შეიძლება მაკასა უკვე დავყოთ. ციგნი აქვს აგერ მაკასზე იქ წერია. ნუ დაიკითხოთ. მაკას ციგშია? კი. აქ არის მაკას ციგნი? მე მანქანაშიც მაქვს მაკას ციგნი. ჩავიხედავ. მართლა გაქვს? კი. მოიზა მოვატანე, ვეღარი წაიკითხავს ციც. რაღაც იმის. იქა მიკასვის. ეს ძალიან კარგი. აი, აი, აი. სამშობლოს სურნელი. აა, ეგ არ წამიკითხე სამშობლოს. ნუ, ეს ლექსი გოიცი, ნუ. არა, სტავა, ჯეკ ლონდონის დრო არიცნის, წავიკითხე ჩემს ხმობაში. ეგლაც ვახსოვს გამიტასა გუში ჩამშა ის რომანი. თუმცა რაღაც დამშა ხინჯად ვერ გავიგე სათავე. მაშინ მაშინაა რა ვიცოდი მე ცხოვრება აქაური აქ ჩამოვლმე. რა კარგად თქვით? გოია იყო ეგეთი რომანი თორსე ვრემენის ჯოდ მე რუსულად წავიკითხე მაქსიმს. აქ დრო არის ქვეყნის არსი დოლარით შეფასებული. აქ თავარი არის ფული დროზე გადამრავლებული. ყველაფერს აქვს თავის ფასი. გონებას და ცოდნა ნიშას, ყველაფერი იყიდება ცალჰაერის საც და მიწაც. აქ დრო გარბის ზალზე სწრაფად, წამებში არეული, უკან მისდევს ხალხის მასა, უაზრო ტვინარეული, ავტოგზა და ავტობანი, ასფალტ ბეტონ დაგებული, კოკა-კოლა, მაკდონალდსი, შეჭმული და დალეული, ლიმუზინის ჰამერები ძღოლ, ჩახასტუკებული, ჯიპები და რაკერები ჭრელად გაფერადებული ერთი ზომის მექსიკელი დაბლები და დაბრეული ზანგები და მულატები კოკაინი ჩალეული ჩინელი და კორეელი ხეხვა წმენდას დაჩვეული აფრიკელი აზიელი ისლამში სულ ჩაბნეული პოლონელი ებრაელი ჩარჩობაში გაწაფული რუსები და სერბსლავები ჯაფაშ რომას მიჩეული აინატროს მათი ყოფა არც ცხოვრება მათეული თითქმის ყველა რობოტია ჭენჭიკებით აბნეული ისევ ჩემი ერი მიჯობს სიკეთით გამორჩეული ჩემი მიწამირჩევნია ურდის მარცვით მობნეული მიხაროდე სტუმრის მოსულა კარი მქონდეს გაღებული საქეიფოდ მოსულ მაკას სუფრა დახვდეს გავსებული მადლიანი პური ღვინო ჩემი ხელით მოწეული მარნის კარი ჭრიალებდეს ქვევრში ღვინით ავსებული როს თამა და გაილექსოს ყანწი ქონდეს ავსებული საქართველოს აგრეგზელოს ცის ხუხილით თან ხლებული სიმღერათქან ქართველებმა წინაპართა შესაშული დედამიწა ზანზარებდეს იმერული და ჩაკრულით ანგელოზნი ცით დაეშნენ ქართველ ხანგით მოხიბლონნი თვითშობელმა დაგვიფაროს კალთა გადმოპარებულნი თვით უფალმა გადმოხედოს ლოცვა ვითხრა სამიერ იძლევსლეთ ქართველებო იმიერ და ამიერ უკუდაება დაგებედოთ თქვენი მრავალ ჟამი. რა კარგია, გაიხარე. კაცურავას ეხლა უკვე. აა? უმარის.
არის კოსმო. ყველაფერი თქვით აი ამ ლექსში. აი მეორე ლექსი ესეთია, სიზმარი. ისევ ღამეს გავათევ არმაძინებს კივილი, ისევ სიზმარს ნახავ და გავიგზებ კივილი, კვირილი. ისევ დამეშილება ჩემი თვილი ქალაქი მუქი ღრიან ყარი და თაცმინდის აღმართი ორთაჭალის ბაღიდან მესმის ხანგი საარის საქეიფო შეყვილად მაგაცების ამქარი სიზმრად ნახავ სოლაკს ნიკოს ჟანდეს იშტარას სტელას ბაღში შევალდა მომიდანენ გიტარას ისევ მობრუნებულან თბილის ნაღდი ბიჭები ისევ თბილისელებით გავსებულა ბიჭები რუსაველზე გავალდა ნახავ ვისაც ველოდი თეატრის წინ კლავ დგანან რამაზი და ეროსი ისევ ვერის ბაღშია კრება ბურთის ფანების დინამო მესიზმრება ტრიბუნების ტალღები და კარგია სიზმარი გავიწყდება ნარდები ისევ სიზმარს ნახავ და გავიგზებ ყვირილით ცხოვრება ვერ შევცვალე ვერც დავიწყე ტირილი ჩემო თბილის ქალაქო შენთან მინდა ღიღილი როცა დაგიბრუნდები შემეგებე ღიმილით ძველი თბილისელი ვარ ჩამიხუტე შვილივით მოვიდა ეგ დრო, რომ ვიდა, როცა დამიბრუნდებიო, ხომ მიდა? გავკნა, მე დაიბრუნდა. ოჰაიო და ცნო ფილიპიანისტი ოჰაიო და. გაკეთეთ ივენტი ქართული კულტურის ცენტრი და მანათია უკრავს რა. ანერვიულდა. და ბოლოს გამჩერდა პავტი ბოშტო სიმღერა. ხოიმე მე მგონი ეს ნინი იყო. ნინი იყო. ეს იყო. ნინი იყო. ხო, ეხა რო გითხარი 14 წარი მე. ეს გოგო იყო. ჩეულებრივი ამერიკული სამეზობლო ლამაზად გაკრეჭილი წვანე ბალახით მაგრამ რა არის აქ უჩვეულო იცით? ქართული ხმებია უჩვეულო. აი ხომ ესეთი უცნაურია სადღაც ოკეანის გადაღმა ისმის ქართული ხმები. სულს როგორ სიამოვნებს ეს ქართული ხმები და ქართული ურთიერთობები. მაგა ხო წავიდი მე უნდა წავიდე დავბრუნდე ხო იცი აი რას არიზავს ადამიანი საქართველოსთვის და ქართველებისთვის სამ საათ ნახევარი ივლის ადამიანი ერთი გზა ღმერთო დიდებულო დიდი მადლობა რომ ჩვენ მადლობა მე დიდი მადლობა მივიღებ ამ მადლობასაც და მადლობა ღმერთს რომ ჩვენ აი ქართველებს ემიგრანტებს რომლებიც ღმერთმა სხვა მიწაზე სხვა ქვეყანაში მოგვიყვანა და მიუხედავთ ამის რომ მოგცა ეს ბედნიერება რომ დღეს აი მე მართლა მიხარია რომ ჩემთან ჩემ ოჯახში ხდება ესეთი თავშეყრა ქართველებით ამერიკელებით ძალიან ხო გააგრძელეს ტრადიცია უისკონსინი აგერ ოჰაიო ნატია ჩემი ასე ვთქვათ ბავშვის მეგობარი and her husband ვისუწეთ ამას ეს არის ესეთი ჩვენ გამოგიგზავნით მერე და მოკლედ ღმერთო დიდებულო დიდი მადლობა და ჩვენ გვინდა რომ ქართველებო და ადამიანებო ზოგადად მხოლოდ ვიყოთ კარგად ერთად რაღაცა სიკეთე ვაფქვიოთ ვიყვარდეს ერთმანეთი და აი ეს გვინდა რა ადამიანებს გვინდა ერთად ყოფნა ურთიერთობა მით უმეტეს ემიგრანტებს სულ მახსენდება შენი ბილიკები იმიტომ რომ ახლა ყოველი ქართველი რომელსაც აქ შევხვდი მეგისმის თავისი ბილიკი არის ამ დიდებულ ქვეყანაში და თავისი ბილიკით არის მოსული თავისი გზა გაიარა და და ახლა მე მაშინ იმასაც ვიტყვი გიზამ შენ კი იცი ეს ჩვენი ბილიკები ვებსაიტი რო გავაკეთე ნათია მგონი შენც იცი ჩვენი ბილიკები.com ჩვენი ბილიკები.com და რეალურად აი სწორედ და
სწორედაც ეს არის იდეა არის რომ იდეა სწორედ ეს არის რომ თითოეულ ადამიანს აკვირდება ნებისმიერი ეროვნებისას ყველა ჩვენ ჩვენი ბილიკები გვაქვს და გაგვიზიარეთ გაუზიაროთ ერთმანეთს რომ რა ყველა ერთმანეთის გამოცდილებები მოგვიყევით თქვენი ისტორია ხო თქვენი ცხოვრება საერთოდ ეს ვებგვერდი მაგას ემსახურება რომ რა უნდა მოგვიყევით თქვენი ისტორია ან გაგვიზიარეთ შემოქმედება ან რა ვიცი ეს ჩემი მეუღლეა ერეკი ნათია ხო როგორ ჩამოვბრძანდით ამერიკაში 1-2 სიტყვით თქვენი პატარა ისტორია საქართველოსთან რამდენი წელია აქ 1999-ში ჩამოვედი მე და ჩემი ორი უახლოესი მეგობარი ნიუ-იორკში მე გადავედით ერთ წელზე ჩეცინცინაში და გავიცანი ჩემი მეუღლე მესმერე შევქმნით ოჯახი და გვყავს სამი შვილი თითქმის სამი შვილიშვილი უკვე თითქმის სამი შვილი ორი არის და მესამეს ელოდება მესამეს ელოდება სუბიჭები და ბებია რა კარგია ძალიან ბედნიერებია საქართველოსთან კავშირს ინარჩუნებს საქმეობა ძალიან ხშირად წელიწადში ორჯერ თუ არა ყოველ წელიწადს მაინც მივდივარ რა კარგია აი ხო რომ გადმოხედავთ ხოლმე ამ 15 წელს თუ რა უკვე არა 18 წელი გავიდა ხო ამ გადმოსახედიდან რას გააკეთებდი სხვანაირად არაფერს არ გავაკეთებ. იგივე გზას გამეორებდით? წამოვიდოდი. არ დაფჩებოდი, წამოვიდოდი. დაბრუნება არ გინდათ? მე დაბრუნება არა, ეს თუ დასუდა მინდა. მე უბრალოდ იმას დავამატებდი ჩემი ხასიათიდან გამომდინარე, რომ აი ვინატრებდი, რომ რატომ არ შეიძლებოდა, რომ ყოფილიყო უკეთესი, ან რატო დღესაც არ შეიძლება, რომ რაღაცა გაუმჯობესდეს ეს. აი ყველამ რო ასე მგონია თითქოს სამყაროს მთელი ტვირთი მაგ მეთქი მოკიდებული ყველა მოაკეთოთ სიკეთე ვიყოთ კარგები გვიყვარდეს და გავაძლიეროთ სიყვარული გიზო აი შენ შენი ყველა ვიდეოთი ზუსტად ეს არის მესიჯი ამ შენი ვიდეოებზე თუ სამყაროში იქნებოდა ბევრი სიყვარული მაშინ აღარ იქნებოდა ეს იგო და შეჯიბრი და რაღაც კომპეტიციები და სიკეთე ადამიანებს ჭირდებათ მეტი სიკეთე შეგრძნება რომ სიკეთე აკეთონ. ო და სულ ლანძღვა, სულ თათხვა, სულ შური, სულ რაღაც ერთმანეთის ჯიბრზე კეთება არავისთვის არ არის კარგი. ტკივა ყოველას წამოსულ საქართველო ძალიან გვტკივა და რაღაცა კრიტიკულები ხდებით თითქოს აქედან იქ რო ჩავდივართ არ მოგწონს რაღაცები, უფრო მეტი კრიტიკულები ხდებით. ხო. ხდებით, მაგრამ თუ რაღაცა გაერთიანდება ხალხი, რაღაცნაირად შეიკრება სიკეთისკენ, ხო? მე მგონი შეიძლება ეშულოს ამ საქართველოს. თუ არა ძალიან ცუდად არის საქმე. ძალიან ცუდად. მაშინ ვიყავი ახლა ორი თვის წინ. ორი კვირით ვიყავი და ასეთი ცუდი მე საქართველოს ჯერ არ მახსოვს. თან იცი რა, უნდა საქართველოს ქართველებმა, აი ჩვენი რჩევა რა არის? ჩვენ გვტკივა აქ უცხოეთში ყოფნა, მაგრამ ჩვენ ის მიუხვდით, რომ მატერიალიზმი არ არის ხსნა. ყველ ის მიუხვდით, რომ ბედნიერება მართლა არ არის ფულში. ჩვენ თითეული ჩვენთაგანი ახლა ამეზოში ვინც არის, მე აბსოლუტურად ამაყად ვიტყვი, რომ არავინ არ არის ისეთი ადამიანი, ვინც აი ამ რაღაცა ფულის და მატერიის გულისთვის რაღაცნაირად იყოს. არ იქნებოდნენ ისინი უბრალოდ ჩემს ეზოში და ჩემი მეგობრებია თავის ცხოვრებაში. მაგრამ აქიდან დასკვნა გაკეთებული, რომ მატერიალიზმი არ არის ბედნიერება. ბედნიერება ისევ და ისევ ურთიერთობების სიყვარული და რაღაცა ესეთი რა, სულიერება არის. იცი რა, ეგოიზმის გრძნობა შეიგრძნობა ძალიან. იქ რატომღაც გონიათ, რომ რახან დახეული ჯინსებია თუ ბენტლი აქვთ და ფერარი თუ რაღაცა და გარემონტებული სახლი, ეს არის ყველაფერი, რაც მათ ჭირდებათ. არ არის ეს ყველაფერი, რაც მათ ჭირდებათ. შეიძლება საჭიროა ის გზა გაიაროს ადამიანმა, რაც ჩვენ გავიარეთ, რომ იმ დასკვნამდე მიხვიდე, რომ ეგ არ არის ყველაფერი. იცი რა, მე მივედი, მართლა მივედი იმ დასკვნამდე, მე ძალიან ბევრი ვეცადე, რომ აი თითქოს ვიღაცისთვის მიმეწოდებია და როგორი რაღაცა ის, აი დაღეჭილი ლუკმის მიწოდება სილობი და მეგობარი მყავს ეკა, ეხა თბილისშია და ჩვენ ბევრჯერ ვთქვით, რომ იცი რა, მაკაო შენო, აი მე და შენო რაც ამ წლების მანძილზე გამოცდილება მივიღეთ, ჩვენ ვეცადეთ, რომ აი მიგვეცა იმ ადამიანს, მაგრამ ზა ლუკმა ვერ გადაახარშეს ამ ადამიანს, ვერ გადაღეჭეს და მერე შევატყვე, რომ იცი რა, არა, ეთყობა ამ ადამიანმა თავისი გზა უნდა გაიარო. თევზის მიცემას ჯობია თევზის ჭერა ასწავლო ადამიანს, ხო გა? ბევრჯერ ეგეც ვეცადე, რომ ჭერამ ესწავლებია თაშორეს, კი. იცი რა, ბევრჯერ მაგიც ვცადე რა, გიზო, რომ ჭერამ ესწავლებია, მაგრამ სამწუხაროდ მერე იგო შემოდის და რაღაცა ამად გონიათ, რომ ოღონდ ეხა ქართული სიამაყე შემოდის, რომ აუ ეხა ამას როგორ ვაგრძნობია, რომ მე რაღაცა და
აი ეს სიამაყეს ამპარტავნება, ეს რაღაცა შეჯიბრის გრძნობა, ჩვენ ემიგრანტები არ ვეჯიბრები, რა მართალია? ეს მართალია, არ ვეჯიბრები ჩვენ. გულით და სულით გვინდა გაუზიაროთ. ხო, რამე დღესდღეობით, მაგრამ ამ ქვეყანაში, ყველა მაკედონელი აბსოლუტურად არაფერი პოდნოსით მოწოდებული, ჩვენ ამ ქვეყანაში ფეხი რომ დავდგეთ, არ მიგვიღია მონებად გუშავია და არა მარტო ჩვენს და იმ ამერიკელებმაც, ვინც და ყველა ხო ძნელი გზა გაიარა დასაწყისში მაინც, კი? კი. ხო, აბსოლუტურად. ენგრია. აი ბრუნდები უკვე ჩემს ქალაქში. მე როგორ გითხრათ? რა თქმა უნდა, ტყინვალია, როდესაც ქართველებს შეხვდები უცხო ქვეყანაში. სულ სიამოვნებს და გულ სიამოვნებს, როდესაც ქართველებს დაელაპარაკები. და ძალიან მოხარული ვარ, რომ თითქმის ყველა ადამიანი, რომელსაც მე დღეს შევხვდი და აქ იყო ბევრი ახალი ნაცნობობა, წარმატებულად მოღვაწეობს ამერიკის შეერთებულ შტატებში და წარმატებული ცხოვრებით ცხოვრობენ. ეს რა თქმა უნდა ძალიან מחარებს. მაგრამ არის ცოტა აქ სევდიანი მომენტიც. სამწუხაროა ის, რომ ბევრს, როგორც თქვენც ნახეთ, უკვე ვეღარ წარმოუდგენია საქართველოსი ცხოვრება. აი ეს არის სამწუხარო, იცით? ეს ხომ დაკარგული თაობა. ეს ბავშვები, რომლებიც ამერიკაში დაიბადნენ, ჩემი სალომეს ჩათვლით. ნეტა რამდენი დაბრუნდება საქართველოში, არა და სატყვავს შემ და ჩვენ დასაკარგი ქართველები, ხომ? იმედია ჩვენი ქართველობა, უცხოეთის ქართველობა, იმედია თავის ბილიკს წარმატებულად გააგრძელებს, თავის ცხოვრებას. მაგრამ ჩემს ყველაზე დიდ იმედს მე უკავშირებ ერთ ფაქტს. მინდა რომ უცხოეთის ქართველობა საქართველოში უფრო ხშირად ჩამოდიოდეს. რა თქმა უნდა, იდეალური იქნება თუ დიდი ნაწილი ამ ქართველობის საქართველოში დაბრუნდება. ეს იქნება იდეალური. მართლაც სამწუხაროა, რომ ბევრი ქართველი, რომელსაც მე დღეს ვესაუბრე, ვერ ხედავს ამ შესაძლებლობას და უკვე ვეღარც წარმოუდგენია დაბრუნება. მე თქვენ ხშირად მეკითხებით, რომ რატომ არ ჩამოხვალ საქართველოში, ესე თუ გინდა საქართველოში დაბრუნება. კი, ძალიან მინდა საქართველოში დაბრუნება, მაგრამ ეს ხომ არის ძალიან დიდი გადაწყვეტილება. რამოდენიმე მიზეზის გამო. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ქართველები, რომლებიც უცხოეთში ცხოვრობენ, ყველას ყავს დედა, ძმა და ნათესავები და ყოველი ქართველი, რომელიც აქ მუშაობს, აუცილებლად ყოველთვიურად, შეიძლება ყოველკვირეულად აგზავნის ამ გამომუშავებული თანხის გარკვეულ ნაწილს საქართველოში. ანუ ეს არის პასუხისგებლობა, ხო? და რატო ვერ ჩამოდის ადამიანი საქართველოში? იმიტომ რომ უბრალოდ იმათ ხალხი ყავთ შესანახი. იმათ ხალხი ყავთ საქართველოში, ვინც ამ ქართველების იმედით ცხოვრობს საქართველოში, ვისაც ეს დახმარება სჭირდება. მე დარწმუნებული ვარ, საქართველოში ყოველ მეოთხე ოჯახში აუცილებლად აღმოჩნდება ვინმე, ვინც უცხოეთში ცხოვრობს და უცხოეთიდან ეხმარება თავის ოჯახს და ეს შემოსავალი ხშირად შეუძლებელია საქართველოში, იმიტომ რომ საქართველოში შრომა, განათლება და ბევრი სპეციალობა, რომლებსაც ეს ქართველები ფლობენ, არ ფასდება. ხანდახან სურვილი და რეალობა ერთმანეთისგან შორს არიან. მაგრამ ხომ გაგიგიათ, იმედი ბოლოს კვდებაო. თვით დაბრუნება საქართველოში ყველაფერია. იმედია ჩვენი შვილებისთვის საქართველო უბრალოდ სიტყვა არ იქნება. სხვათაშორის აქ იყო შერეული ოჯახებიც, ხომ? სადაც ქართველი იყო ერთი მხარე და მეორე
მხარე იყო თქვა სხვა ეროვნების წარმომადგენელი და იყო ქართული ოჯახებიც. ბავშვებს იმის და მიუხედავად თუ რანაირი ოჯახი იყო, ნებისმიერ ბავშვს, რომელსაც მე დღეს დაველაპარაკე, თითმის ყველას ჰქონდა იგივენაირი პრობლემა, როგორც მე მაქვს. ძნელია ქართული ენის ჩანერგვა, ასე ვთქვათ, ხომ? დიდი სიყვარულით, დიდი აღტკინებით, დიდი მონდომებით, მაგრამ მაინც ძნელია. დარწმუნებული ვარ, სალომეს ყველაფერი ესმის და აი პატარა ბავშვებსაც ყველაფერი ესმით ქართულად, მაგრამ ჯერ, რა თქმა უნდა, იმის გამო, რომ გარემო აქ სხვა არის, ბავშვებს უჭირთ ქართულად ლაპარაკი. ამიტომ ფიქრობ, იდეალური იქნება საფხულის არდადაგების საქართველოში გატარება. წელს ჩვენ პირველად ვცადეთ ეს. მე მგონი კარგად გამოგვივიდა, სალომე ჯერაც კიდევ საქართველოშია და შემდეგ წელს იქნებ მთელი სამი თვით გაუშვა სალომე საქართველოში და ბებიასთან და თავის ახლობლებთან და ნათესავებთან ერთად უფრო უკეთესად შეისწავლის ქართულს. რა თქმა უნდა, მენატრება ძალიან, მაგრამ ქართული ენის და საქართველოს სიყვარულით, საქართველოს სიყვარულის გამო, რა თქმა უნდა, შემიძლია ამაზე წასვლა, იმიტომ რომ ძალიან მინდა, რომ ჩემმა სალომემ ქართული ისწავლოს. აი ასე, მთავრდება დღე. სამ საათ ნახევარი კიდე გასავლელი მაქვს და როგორც უკვე გითხარით, იცით, ხანდახან არ დაეწებს ადამიანი თუ რამდენი საათის სამუშაოს გავაცდენ, არ დაეწებს ადამიანი თუ რამდენი საათი უნდა იარო. თავი იყო ის, რომ მე ჩემს საყვარელ ხალხს მოვესიყვარულე და ამ შორეულ ქვეყანაში სულ რაღაც 2 საათით მაინც ქონდა ეს ურთიერთობა. ბედნიერ დღეს გისურვებ ჩემო კარგებო და გახსოვდეთ, საქართველო გაბრწყინდება.